30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება თავდაცვის მინისტრი მიიჩნევს რომ თანამედროვე ქართული ჯარი იდეალური არ არის ის ზუსტად ისეთია როგორც ქართული სახელმწიფო საზოგადოება მაგრამ ის საუკეთესო ნაწილია ქართული შეერაღებული ძალები 25 წლისაა თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი უპასუხებს 20-30 შეკითხვებს ქალბატონო თინა მოგესალმები დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ რომ ქალბატონო თინა დღეს გახდა ერთი წელი მას შემდეგ რაც თქვენ დაინიშნეთ თავდაცვის მინისტრის პოსტზე ძალიან სიმბოლური რომ სწორედ დღეს სტუმრობთ 20-30 მოგესალმობის მივესალმები თქვენს მაყურებელს და ჯერ კიდევ ძალიან მნიშვნელოვან კვირაულში ვართ ჩვენ და ყოველას მინდა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცო და ამასთანავე ყოველას მინდა მიულოცო საქართველოს შეარაღებული ძალების 25 წლისთავი ეს დღე არ არის მხოლოდ სამხედრო მოსამსახურეების დღე ეს მთელი ქართული სახელმწიფოს დღეა და ამიტომ ყოველას ფორმაშიც და სამოქალაქოებსაც ყოველას ერთად ულოცავენ ძალიან მნიშვნელოვან დღეს. ქალბატონო თინა, საკმაოდ დიდი ხანია რა ჩვენთან სტუმრად არ ყოფილხართ. ფაქტობრივად ერთი წელი რაც სტუდიაში არ ყოფილხართ სტუმრად. ამიტომ ბუნებრივად ძალიან ბევრი შეკითხვა დაგვიგროვდა თქვენთან. იდეალური არ არის, მაგრამ ის არის საუკეთესო. ეს არის თქვენი განცხადება, ფრაზა, თქვენი ფრაზა ქართულ ჯართან მიმართებაში. საინტერესოა თქვა, როგორია დღეს ქართული ჯარი? როგორ შეაფასებს თავდაცვის მინისტრი? მე დღეს სწორედ ჩემს გამოსვლაში ვთქვი, რომ ის უბრალოდ ისეთია, როგორც ქართული სახელმწიფო, რომელიც სწორედ ქართულ ჯარს ეფუძნება, მის მიერ გავლილ ისტორიას ეფუძნება. ეს ორი ამბავი იმდენად არის ერთმანეთთან დაკავშირებული, რომ ძალიან რთულია თქვა, სად იწყება ერთი და სად გრძელდება მეორე. ქართული ჯარი დღეს არის ქართულ ჯარს აქვს და იგივე პრობლემები რაც აქვს ნებისმიერ ჩვენგანს ნებისმიერ მოქალაქეს ჩვენი ქვეყნის ქართულ ჯარს აქვს იგივე გამოწვევები რაც აქვს ქართულ სახელმწიფოს უბრალოდ განსხვავება ის არის რომ ქართული სამხედროები საქართველოს შეერაღებული ძალები დღეს მე ვფიქრობ ეს ჩემი შეიძლება ვინმე ჩათვალოს რომ სუბიექტური აზრია ჩემი სუბიექტური დამოკიდებულებაა რომელიც ამ წლების განმავლობაში ჩამომიყალიბდა მაგრამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში განმიმტკიცდა და აბსოლუტური რწმენა შეიძინა ჩემ ამ განწყობამ რომ აი იმ ქართულ სახელმწიფოში იმ ქართულ საზოგადოებაში როგორებიც ჩვენ ვართ ისინი არიან ყველაზე საუკეთესოები საუკეთესო მხარე ქართული საზოგადოების ადამიანები რომლებსაც შეგიძლია ბოლომდე ენდო ბოლომდე გაყვე რომლებთან ერთადაც შეგიძლია იამაყო ჩვენ რეალურად თუ კი ესე ავიღებთ ერთ ჯგუფს რომელიმე ერთ ჯგუფს ჩვენ საზოგადოებაში ალბათ ქართული ჯარი იქნება პირველი ვინც ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ არის ჩვენი ქვეყნის სახე ჩვენი ქვეყნის სახელი ჩვენი ქვეყნის დიდება ეს არიან ადამიანები რომლებიც ამაღად ატარებენ ქართულ დროშას არა მარტო საქართველოში არამედ ძალიან ბევრ სხვა წერტილში დედამიწის რომლებიც კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ქმნიან თანამედროვე ქართული ისტორიის სწორედ იმ სასახელო ფურცლებს რომელსაც ჩვენი წინაპრები ქნიდნენ და შემდეგ ჩვენ სწავლობდით რომლითაც ვიზრდებოდით რომლითაც ვამაყობდით აი ხა დღეს ჩვენს თვალწინ სწორედ ჩვენს გვერდით ეს ბიჭები და გოგონები ქართულ სამხედრო ფორმაში ქნიან ამ ისტორიის ფურცლებს და ამიტომ არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რომ რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა, რაც შეიძლება მეტი გვერდზე დგომა ვაჩვენოთ ქართული სამხედროების მიმართ, არასოდეს არსად ჯარს მარტოკას არ მოუგი არც ერთი ომი, არასოდეს არსად ჯარი არ ყოფილა ერთადერთი გარანტი თავისუფლების, თუ ის არისო ყველა მისი მოქმედება, ყველა მისი ნაბიჯი არისო მხარდაჭერილი მთელი დანარჩენი საზოგადოების მიერ. ჩემი ამოცანა და თავდაცვის სამინისტროს ამოცანა, სამოქალაქო ოფისის ამოცანა სწორედ ეს არის, რომ უზრუნველყოთ ამ ორის ერთობა. უზრუნველყოთ ის, რომ ეს არ არსებობს ამ ორის ერთობა. არა, ეს არის რაღაცა დოზით, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი, თუმცა ის ჩემი აზრით არ არის საკმარისი და ის პროექტი, რომელიც ჩვენ დღეს ოფიციალურად გამოვაცხადეთ, მაგრამ უკვე კარგახანია დაწყებული გვაქვს, სწორედ საზოგადოების თანადგომის, ბიზნესის თანადგომის, საზოგადოებრივი მხარდაჭერის პროექტი. არის იქნება საუკეთესო მაგალითი იმისი, ვინ რამდენად ვართ მზად რომ დავეხმაროთ ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს, მათ გვერდში ვიდგეთ და ყოველდღიური ცხოვრება შეუმსუბუქოთ. არმიკარდის პროექტი, ანუ ჯარის ბარათის პროექტი არის სწორედ ამის ერთ-ერთი საუკეთესო გამოვლენა ჩვენ. პირველივე დაძახილზე 25 კომპანია შემოგვერთდა და მე დიდი იმედი მაქვს რომ ახალი შეიძლება უფრო მაღალი იქნება, ანუ მათ შეუმსუბუქოთ ყოველდღიურობა. რა იგულისხმება? ეს არის პროექტი, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ბიზნეს კომპანიების მხრიდან ქართული შეერაღებული ძალების ხარდაჭერას მაგალითად ჩვენ გვაქვს ჯერჯერობით მე კომპანიებს ვერ ვასახელებ თუმცა მომავალი კვირიდან დავიწყებთ უკვე ამ კომპანიების დასახელებას და მათი დახმარებისთვის
მათთვის მადლობის თქმას, ეს არის მაგალითად სხვადასხვა ტიპის სავაჭრო ქსელში ფასდაკლებები, ეს არის ყოველდღიური საყოფაცხოვრებო პრობლემების მოგვარებაში მხარდაჭერა. მთავარი ამოცანა ამ პროექტის არის ის, რომ როდესაც სამხედრო მოსამსახურე არის ქვეყნის სამსახურში, როდესაც ის არის ბრძოლის ველზე, მან დაიცოდეს, რომ მისი ოჯახი არის დაცული. ამას მარტო სახელმწიფო, ბიუჯეტი ვერ გააკეთებს იმ ტიპის ქვეყანაში, როგორიც საქართველო. ამიტომ არის ეს ნებაყოფლობითია, საინტერესოა, თქვა ეს უზრუნველყოფა და მხარდაჭერა. ამას საკმაოდ მძიმე წარსულის გათვალისწინებით. ზუსტად ამაში არის სხვაობა წარსულსა და აწმყოს შორის, რომ ჩვენ კამპანია გამოვაცხადეთ და კამპანიას ვაწარმოებთ. ჩვენ მე პირადად, როგორც თავდაცვის მინისტრს, პრაქტიკულად არც ერთ ბიზნესმენთან ამ თემაზე საუბარი არ მქონია. ზუსტად იმ ძიმე გამოცდილებით, რომელიც არის, რომ თეორიულადაც კი არავის გასჩენოდა რაიმე ვალდებულების გრძნობა. ეს ვალდებულება ადამიანს ან აქვს, ან არ. ამას ვერ გაუჩენ, ამას ვერავის ვერ დააძალებ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პირველივე დაძახილზე ჩვენ მივიღეთ საკმაოდ საინტერესო შემოთავაზებები და კიდევ ერთხელ ვამბობ, მომავალიკურიდან ჩვენ ყველა ბიზნესის წარმომადგენელს მადლობას გადავუხდით და ამას საზოგადოებას ვაცნობთ. გაბედონთია, მუშავდება რეზერვის ახალი კონცეფცია, საკმაოდ აქტიური კამპანია მიმდინარეობს ამ მიმართულებით. საინტერესო თქვა, რა არის ის მთავარი, რის გაკეთებაც თქვენ მოახერხეთ თავდაცვის მინისტრობის პირველ პერიოდში? ესეც იმავე კონცეფციის ნაწილია, რაზეც წეღან საუბრობდით, ოღონდ სხვა მხრიდან და სხვა ასპექტით, იმავე საზოგადო და ჯარის ერთიანობის მთლიანობის ქვეყნის დაცვის სამსახურში ერთად დგომის იდეის მატარებელი არის რეზერვისის კონცეფცია, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ საზოგადოებას. ჩვენ ორი რამე ვთქვით ამ თვალსაზრისით და ეს იქნება ალბათ ორი და მეთოდ რომ ექნება და კითხვები იქნება, მე მზადვა რომ კიდევ სხვა წარმატებებზე, სხვა მიღწევებზეც ვისაუბროთ, რამაც ამ ერთი წლის ისიც მე პირადად ვიამაყებ მთელი ჩემი სიცოცხლის განმავლობაში, ამ ერთი წლის განმავლობაში რაც გავაკეთე. მაგალითად ის, რომ ჩვენ გავაუქმეთ აუტბახტები. რატომ არის ეს ესეთი მნიშვნელოვანი? რამოდენიმე მიზეზის გამო ჯერ თავისთავად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მკვეთრი საბჭოთა გადმონაშთი იყო, რომელიც ქართულ ჯარში დარჩენილი იყო და სიმართლე რომ გითხრათ, გულწრფელად ვარ ხვდები აქამდე რატომ არისო ეს ნაბიჯი გადადგმული, მაგრამ მთავარი ის არის, რომ რატომ იყო აუტბახტი ცუდი და რატომ არის ის მიუღებელი თანამედროვე დემოკრატიული ქვეყნისთვის და ჯარისთვის. ეს არის ადგილი, სადაც თქვენ შეგიძლიათ დაამწყდიოთ პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანი, ისე რომ ვერასოდეს ამის შესახებ ვერავინ ვერ გაიგო. ვერც მისმა ოჯახის წევრებმა, ვერც მისმა ადვოკატებმა. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა ადამიანი უნდა უზრუნველყოფილი იყოს დაცვის უფლებით, მაშინ ის უნდა უზრუნველყოფილი იყოს დაცვის უფლებით და ეს არ უნდა იყოს დამოკიდებული ვინმეს კეთილ ნებაზე, რომ კეთილია იმ სამხედრო ნაწილის უფროსი თუ არა, კეთილია და კანონმორჩილია კონკრეტული მეთაური თუ არა. ვითარება გარემო, ობიექტური გარემოებები უნდა იყოს ისეთი, რომ შეუძლებელს ხდიდეს კანონის დარღვევას. შეერაღებული ძალების ზოგიერთი დანაყოფი ასეთი ობიექტური რეალობა არ არის. ჩვენ გვაქვს საიდუმლო ობიექტები, რომელზეც დაშვება არავის არ აქვს. ამიტომ როგორი კეთილიც არ უნდა იყოს მეთაური, ის იქ ვერ შეუშვებს მაგალითად იმავე ადვოკატს. ეს ძალიან მარტივი მაგალითია, მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად ჩანს ის მავნე პრაქტიკა, რომელსაც თუ მავნე ჩვევა, რომელიც აუტბახტით არსებობდა. მეორე, ეს არის, მე ვთქვი, დანიშნა ზუსტად ერთი წლის წინ, ამ დღეს, როდესაც მივედი თავდაცვის სამინისტროში პირველ საჯარო განცხადებაში, რომ მე ყველაფერს გავაკეთებდი, რომ გაგვეუქმნებინა სპეცუბნები და დაგვენგრია ის მითოლოგია და წარმოდგენები, რომელიც არსებობდა მასთან დაკავშირებით. ხშირად აბსოლუტურად არასწორი და არაფერზე დაფუძნებული, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. დემოკრატიულ საზოგადოებაში ძალიან ხშირად სწორედ წარმოდგენები ქმნიან ხოლმე, თუნდაც ყალბრიალობას, მაგრამ იწვევენ აგრესიას პირიქით, არარეალისტურ დადებით განწყობებს. ხო, ჩვენ თქვით, რომ ამისგან უნდა გავათავისუფლოთ ქართული ჯარი. ჯარი უნდა იდგეს აბსოლუტურად იყოს განყენებული ყველაფრისგან, რამაც შეიძლება მისი სახელი სპეკულაცია ან მისი რაიმე ტიპის პოლიტიკურ სპეკულაციას ჩართო გამოიწვიოს. ჩვენ გავაუქმეთ სწორედ ეს. ჩემთვის მიუღებელია ჯარის პოლიტიზება. ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, შეგიძლიათ თავისუფლად თქვათ, რომ დღეს ჯარი არის არის პოლიტიზება? მე შემიძლია გითხრათ აბსოლუტური 100%-იანი გარანტიით, რომ ქართული ჯარი როგორც ინსტიტუცია არ არის პოლიტიზირებული. ქართულ სამხედრო მოსამსახურეები საქართველოს მოქალაქეები არიან, ზუსტად ისეთივე როგორც მე და თქვენ, და მათ უნდა ქონდეთ უფლება, რომ საკუთარი არჩევანი გააკეთონ საკუთარი ქვეყნის სამსახურში მყოფებმა, საკუთარი ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით, და ეს უნდა გააკეთონ ზუსტად ისევე, როგორც მე და თქვენ ვაკეთებთ. ზუსტად ამიტომ არ შეიძლება მეორე ასეთივე საბჭოთა გადმონაშთი, რომელიც ჩვენ ჯერ კიდევ შენარჩუნებული ქონდა სპეცუბნების სახით არსებობდეს და
მე ვთვლი რომ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი. მესამე და ის რო დაუბრუნდეთ თქვენს კითხვას, იმიტომ რომ ეს ჩამონათვალი საკმაოდ გრძელია, არ მინდა რომ ავწდეთ ამას, იმიტომ რომ ჩემთვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამპანია, რომელიც ჩვენ რეზერვის და მობილიზაციისთვის დაიწყეთ. ეს არის ნებაყოფლობითი დაფუძნებული ნებაყოფლობითობაზე, დაფუძნებული პროფესიონალიზმზე და დაფუძნებული ადამიანის თავისუფალ არჩევანზე. ხა შეიძლება ეს ძალიან ისეთი ხმამაღალი სიტყვები არის, ამიტომ რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, რომელიც ახლა მისმენს მე და მიყურებს, თავად შეუძლია გააკეთოს არჩევანი, სად, როგორ, რა ვითარებაში უნდა რომ ემსახუროს თავის ქვეყანას, როგორც მშვიდობის დროს, ასევე ღმერთმა დაგვიფაროს და იმედია რომ ამის საჭიროება არ დადგება, მაგრამ ომიანობის დროს. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაცხადებთ კონცეფცი, ჩვენ გამოვიტანეთ საჯარო განხილვების კონცეფცია, სადაც წერია, რომ მაგალითად ჩვენქვით პროფესიულ რეზერვს. რას ნიშნავს პროფესიული რეზერვი? და ეს არის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი სინამდვილეში მთელი ამ იდეის. პროფესიული რეზერვი ნიშნავს იმას, რომ მაგალითად დღეს ჩვენ ცხოვრობთ საყოველთაოდ აღიარებული ჭეშმარიტებად იქცა უკვე ჰიბრიდული ომის პირობებში. ჰიბრიდული ომი ნიშნავს რამოდენიმე რამეს. ეს ნიშნავს მათ შორის მედია ომს, ანუ პროპაგანდისტულ ომს, ეს ნიშნავს მათ შორის კიბერ ომს, ანუ ინტერნეტ სივრცეში ომს. რას ნიშნავს პროფესიული რეზერვი ამ შემთხვევაში? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ თუ გადაწყვეტ, რომ იყოთ თქვენი ქვეყნის რეზერვისტი, ჟურნალისტი, მაკაცინცაძე, თქვენ აი ამ სტუდიიდან გაუსვლელად შეგიძლიათ იყოთ თქვენი ქვეყნის რეზერვისტი. ზუსტად იქ, სადაც მუშაობთ, სადაც ყველაზე კარგად გამოგდით თქვენი საქმე და საიდანაც ემსახურებით ქვეყანას. თავდაცვის სამინისტრო რას გთავაზობთ? ჩვენ გთავაზობთ ისევ და ისევ ნებაყოფლობით საწყისებზე, ჩვენ ამას არავის ვალდებულებად არ ვაქცევთ. ივნისში ჩვენ გამოვაცხადებთ მედია რეზერვს. ყველა ჟურნალისტ ან მედია მუშაკს, ვისაც ამისი სურვილი და ინტერესი ექნება, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა საკუთარი არჩევანის საფუძველზე. ჩვენ შევეცდებით, როგორ ჩვენ გვესმის, როგორ ჩვენ შეგვიძლია, როგორ თანამედროვე დოქტრინები ამას ამბობს, გასწავლოთ, გაჩვენოთ, დემონსტრირება მოვახდინოთ, სწავლება ჩაგიტაროთ იმისი, თუ როგორ განვასხვაოთ ერთმანეთისგან პროპაგანდა და სიმართლე, როგორ განვასხვაოთ ერთმანეთისგან მოწინააღმდეგის ინტერესი და საკუთარი ქვეყნის ინტერესი. ეს არის ამოცანა, რომელიც სწორედ პროპაგანდისტული ომის პირობებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დგება. და რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო 2008 წელს. ჩვენ ხუმრობთ ხოლმე, მაგალითად ესეთი სცენარი გქონდა, ამას ხარ თქვენ ხუმრობთ ხოლმე, მაგრამ ესეთი სცენარი შეიძლება იყოს, რომ თქვენ იმყოფებით საომარი მოქმედებების თეატრში, აღმოჩნდით როგორღაც და გადააწყდით სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც ნასვამ მდგომარეობაში არიან და თამაშობენ კარტს. ჟურნალისტი ხართ. როგორ იქცევით? აკეთებთ ამაზე ესეთ მგზნებარე სიუჟეტს, რომლითაც დისკრედიტაციას ახდენთ საკუთარი ქვეყნის შეერაღებული ძალების, თუ და მე უკვე გრადაცია და ხარისხები სხვადასხვა გვარია, ხო? ხო, ეს ახლა ამ შემთხვევაში პასუხი სწორი პასუხი როგორია? არა, პასუხი არ არსებობს. ზუსტად ამაშია საქმე. ეს არ არის მედია ცენზურა, ამისი ამოცანა არ არის მედია ცენზურა, ამისი ამოცანა არ არის სწორი პასუხების შემოთავაზება. ამისი ამოცანა არის სწავლება, ამისი ამოცანა არის ვივარჯიშოთ ერთად. ვივარჯიშოთ ერთად ქვეყნის ინტერესებისთვის, მაშინ როდესაც ქვეყანას აქვს რეალური საფრთხები. იგივე ეხება კიბერ ჩვენ ვამბობთ, თქვენ მუშაობთ ბანკში, ხარ წარმატებული IT-ის სპეციალისტი მაგალითად. თქვენი კომპიუტერიდან გაუსვლელად თქვენ გექნებათ სპეციალური კოდები და თუ ქვეყანაზე ხორციელდება კიბერშეტევა, შეგიძლიათ დაეხმაროთ საკუთარ ქვეყანას კიდევ ერთხელ საკუთარი სამუშაო სივრციდან ან საკუთარი სახლის კომპიუტერიდან გაუსვლელად. თქვენ უცბად წუთნახევარში ან ერთ წუთში აღმოჩნდებით თქვენი ქვეყნის ჯარისკაცი. ინფორმით, ისე კიდევ ერთხელ ამბობ, თავარი მიღწევა ეს არის. ინფორმით, როგორც ყველაზე კარგად შეგიძლიათ, რაც ყველაზე კარგად იცით და სადაც ყველაზე კომფორტულად გრძნობთ თავს. ეს არ გამორიცხავს სამხედრო რეზერვს, ბუნებრივია, იმიტომ რომ სამხედრო პროფესიონალები ძალიან ბევრი არიან ჩვენს ქვეყანაში, რომელსაც კონტრაქტი აქვთ, რამოდენიმე კონტრაქტით აქვთ შეერაღებულ ძალებში ნამსახური, დღეს აღარ არიან შეერაღებულ ძალებში და ხვალდაზე თუ ამისი სურვილი ექნებათ, იქნებიან არმიის რეზერვი, რომელიც საბრძოლო მოქმედებების დროს ჩაანაცვლებს, დანაკარგებს. მოკლედ, ეს არის მთელი მე ვფიქრობ წარმატება და ხიბლი ამ კონცეფციის, რომელიც ჩვენ საზოგადოებას შევთავაზეთ, რომ ადამიანები აკეთებენ ნებაყოფლობით არჩევანს, იმსახურონ იქ, სადაც ყველაზე კარგად გამოზდით, ისე როგორც უნდათ და იმ ფარგლებში როგორც წარმოუდგენიათ, ისე რომ არავის არ შეექმნას პრობლემა და ამასობაში იყვნენ საკუთარი ქვეყნის ჯარისკაცები ნებისმიერ დროს, როდესაც ქვეყანას ეს დაჭერდა. ძალიან საინტერესოა, ქალბატონო თინა, პრობლემები
ესეც საინტერესოა თუ რა ხდება დღეს ჯარში და რას ხედავთ მთავარ გამოწვევა, თუმცა მანამდე მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი, თქვენ საკმაოდ ხშირად ხვდებით ახალგაზრდებს, მათ შორის სტუდენტებსაც, მე მახსოვს ჩემი სტუდენტობის პერიოდი, ის წლები, თუ როგორი დამოკიდებულება იყო ზოგადად ჯარის მიმართ, როგორი დამოკიდებულება, არც თუ ისე პოზიტიური, არ სურდა არავის, ფაქტია ეს წლები, ალბათ ძალიან ბევრს გავლილი აქვს და ძალიან ბევრს ახსოვს ჯარში წასვლა და ყველანაირად ცდილობდნენ რომ აეცილებინათ როგორმე სავალდებულო გაწევა. დღეს როგორი მდგომარეობა, იგივე ნებაყოფლობით ჯარში წასვლასთან დაკავშირებით, განწყობები როგორი ახლა? ჩვენ ეს სხვა თემას უკავშირდება, გაწევასთან დაკავშირებით ის საზოგადოებამ ჩემი ინიციატივა, კიდევ ერთი დაპირება რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ გამეცემე. ხო, თუმცა ეს ნაწილი არის ზუსტად ამ თემის, იმიტომ რომ გაწევა ნიშნავს ორივეს, რეზერვში გაწევასაც და იმ სავალდებულო გაწევასაც, როგორ ჩვენ ეს ვიცოდით 18 წლის ასაკში რომ იყავდით ქეჩაში მოკიდებენ და წაგიყვანდნენ ჯარში. შეუძლებელია, შეუძლებელია, როდესაც თქვენ ხართ 18, 19, 20 წლის ახალგაზრდა და ვიღაც გაიძულებთ რაღაც გააკეთოთ, ამით იყოთ ბედნიერი. ეს თავისთავად იწვევს იმ აგრესიას და უარყოფით დამოკიდებულებას, რომელიც დიახს თქვენ სამართლიანად ბრძანებთ, არსებობდა ახალგაზრდებში. და ალბათ დღესაც არს, ალბათ არა, არსებობს დღესაც ახალგაზრდებში. მართალია მე ძალიან ბევრ ახალგაზრდას ხვდები, პრაქტიკულად როდესაც საქართველოში ვარ, ესეც ფაქტია, პერიოდის თუმცა იძულება ვერანაცვლებს მაინც ვერაფერს. განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ამბობ ამ ასაკში, როდესაც ადამიანი იწყებს ცხოვრებას და გონია რომ მთელი სამყარო მის წინაშე რაღაცის გამო ვალშია და მას შეუძლია ამ თავისი თავისუფლებით მიაღწიოს ყველაფერს, მიიღოს ყველაფერი, ისარგებლოს ბოლომდე და ამ დროს ვიღაცა ვიძია კომისარიატიდან მოვა, მოკიდებთ ქეჩაში ხელს და გაკეთებინებთ ერთი წლის განმავლობაში იმას, რაზეც არც გიფიქრიათ, არ გიოცნებიათ, ამის სურვილი არასდროს არ ქონიათ. ჩვენ ვამბობთ რომ ქართულ ჯარს ეს არ ჭირდება. იმიტომ რომ ქართულ ჯარში თუ თქვა არ სწავლობ უნივერსიტეტში, ანუ არ ხარ კონკრეტული საქმე დაკავებული. ამაში ცუდი არის დალადობა, რომელსაც სახელმწიფო რაღაცა ფორმით აკანონებს ამ შემთხვევაში. ქართულ ჯარს ეს არ ჭირდება. ქართულ ჯარში, აი ხა თქვენი ჟურნალისტები ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. ჩვენს სხვადასხვა პროგრამებთან, მათ შორის რეკრუტების პროგრამასთან, ახლა სწორედ აქ შემოსულს წარმოვდნენ გოგონები რომ მომავალ კვირას მიდიან ვარჯიშებისთვის და ყველას კარგად იქჩანს რომ არ ჭირდება ქართულ ჯარს არავისი არსად იძულება. ჩვენ ყოველთვის მოთხოვნა გვაქვს 3ჯერ 5ჯერ უფრო მეტი ვიდრე შეგვიძლია რომ რეალურად მივიღოთ ადამიანები სამხედრო სამსახურში და აი ეს ხელოვნურად შექმნილი დაძაბულობა ქმნის სწორედ იმ პრობლემას რომელიც არ არსებობს, ანუ ცარიელ ადგილზე აჩენს აგრესიას და აჩენს პრობლემას. ეხლა სპეკულაცია იმის შესახებ რომ მე მოვისმინე ესეთი განცხადებაც რომ მე თურმე რაღაც ანტისახელმწიფოებრივი საქმით ვარ დაკავებული, იმიტომ რომ იმ გამოწვევების ფონზე და იმ მაღალი რისკების ფონზე რომელიც ქვეყანას აქვს საავადმყოფო სამსახურის გაუქმება ნიშნავს რაღაცის დაუკმაყოფილებლობას. ეს არის ტერიტორიული მთლიანობის დაგვების პრობლემა. ეს არის ან ძალიან ღრმა არაპროფესიონალიზმი, ან უბრალოდ ჩეულებრივი ტყუილი, რომელიც ახასიათებს ქართული პოლიტიკოსების ნაწილს და მე ეს არ მიკვირს, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ჯარის რაოდენობით ვერცერთ ომს ვერაზროს ვერ მოიგებს. ვისთან გვაქვს ჩვენ პრობლემა? მე მგონი ყველამ კარგად ვიცით, რამ ხელა ის ქვეყანა, მე მგონი ესეც ყველამ კარგად ვიცით, რამ ხელა ჯარი ყავს იმ ქვეყანას, მე მგონი ესეც ყველამ კარგად ვიცით. საქართველოში მცხოვრები ყველა ქმედუნარიანი ქალი და მამაკაცი იარაღით ხელში რო დადგეს, მაინც იქნება ნაკლული რაოდენობრივად იმ ჯართან, რომელთანაც ჩვენ თუ ღია დიდ ომზე ვლაპარაკობთ, მოგვიწევს წინააღმდეგობის გაწევა. საქართველოს წარმატება არ არის რაოდენობაში. საქართველოს წარმატების საიდუმლოება არის პატარა, მაგრამ პროფესიონალ, მოქნილ, ნატო სტანდარტების შესაბამის ჯარში, რომელსაც შემაკავებლის ფუნქცია აქვს და რომელთან დაპირისპირებაზეც ორჯერ და სამჯერ მეტად დაფიქრდებიან, ვიდრე მანამდე, ვიდრე სხვა შემთხვევაში დაფიქრდებოდნენ, თუ კი ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებენ. ეს არის ქართული შეარაღებული ძალების წარმატების გასაღები და არა ის, რამდენი ძალით მოყვანილი ახალგაზრდა გვეყოლება, რომელსაც პრინციპში მონური, რაღაცა მონათფლობელობის პირობებში ვამყოფებთ, დაცვის ფუნქციებს ვასრულებინებთ, შეიძლება იარაღთან შეხება 9 თვის განმავლობაში, არ ვიცი, რამოდენიმე ერთეულ შემთხვევებში კონდეთ მხოლოდ, შემდეგ ისინი მიდიან აი ამ ნეგატიური, ძალადობრივი, სახელმწიფოს მიერ განხორციელებული ძალადობით, უარყოფითი განწყობებით ბრუნდებიან საზოგადოებაში და მე ვრცელდება ის ამბები, რომელიც ვრცელდება. მე ვამბობ, რომ ეს არ ჭირდება ქართულ ჯარს, ეს არ ჭირდება ქართულ სახელმწიფოს, ეს არ ეხმარება იმ თავ რამოცანას, რომელიც ჩვენ ყოველდღე დაკავშირებით, იგივე ვთქვათ, პარლამენტის თავდაცვისა და შრო
მინისტრების კომიტეტის თავმჯდომარე თქვენს პოზიციას არ იზიარებს. თქვენ განაცხადეთ, რომ ადამიანები გარკვეულ თქვათ არასერიოზულ განცხადებებს აკეთებენ ამ საკითხთან მიმართებაშიც და არიან თუ ასე ფიქრობენ, არიან არაპროფესიონალები. ფიქრობთ, რომ იგივე თუნდაც ირაკლის სესიაში? არ, მე რა რომელი განცხადებებიც უგულისხმო, ის ვთქვი. ირაკლის ეს არ უთქვამს. ირაკლის თავი არგუმენტი არის ბიუჯეტი. და მე მესმის ამ არგუმენტის, თუმცა მე სანამ თავდაცვის და აქვე შემილია აღიარებითი ჩვენება მოგცეთ, სანამ თავდაცვის მინისტრი ვიქნებოდი, გავხდებოდი, შეიძლება მეც ესე დამეთვალა და ესე მეფიქრა. დღეს მე შემილია ნებისმიერ ადამიანს ვეკამათო და დაუმტკიცო ძალიან მარტივი მათემატიკით, არითმეტიკით, რთული მათემატიკა არ ჭირდება ამას, რომ გაცილებით უფრო ძვირი ჯდება სავალდებულო ჯარისკაცი, ვიდრე საკონტრაქტო ჯარისკაცი. გაცილებით უფრო ძვირი ჯდება. ერთადერთი სხვაობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს არის ხელფასი. ყველაფერი დანარჩენი ზუსტად იმდენი უჯდება ქვეყანას სავალდებულო ჯარისკაცი, როგორც საკონტრაქტო ჯარისკაცი და იმის გათვალისწინებით, რომ საკონტრაქტო ჯარისკაცი 4 წლით მოდის, ანუ მასში ერთხელ ჩადებული შრომა, ერთხელ ჩადებული სწავლება 4 წლის განმავლობაში მიყვება, ის პირველი ძირითადი, სავალდებულო შემთხვევაში ამას ყოველ წელს თავიდან ყოველ ჯერზე ვაკეთებთ. ამიტომ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თulit არის. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, შეიძლება მეც ალბათ ესე იცით, რომ შეხედავთ ესე ჩანს, კი, საავადმყოფოს ხელფას არ უხდი, იმას ხელფასს უხდი, მორჩა, მათემატიკა არის, ის ძვირი გიჯდება ესე. სამდღეში ესე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავთვალოთ 4 წლით, პირველადი კონტრაქტი არის 4 წლიანი და თუ ამ 4 წლიანი ციკლებით დავითვლით, მაშინ ძალიან მარტივად დავინახავთ, რომ გაცილებით უფრო წარმატებული რაც თავარია. შედეგის თვალსაზრისით პროფესიონალი მომზადებული 4 წლიან საკონტრაქტო სამსახურში მყოფი სამხედრო მასამსახურე ეს პრინციპულად სხვა რამეა ვიდრე სავალდებულო 9 თვიანი ან 11 თვიანი ჯარისკაცი და ამასობაში ფინანსურად ეს არის. არა, იცით რა არის, მე არ მომწონს ეს ინფორმაცია აქვს თუ არა აქვს, მაგრამ შეიძლება ჩემ მე როგორც მანამდე დეპუტატმა გითხრათ, რომ ალბათ მეც ესე ვიფიქრებდი. გასაგებია, ქალბატონო თინა, რა გამოიკვეთა გამოძიების შედეგად, რომელიც ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გაეროს მისის მონაწილე ჯარისკაცების მიერ ჩადენილ შესაძლო ჩადენილ დანაშაულთან დაკავშირებით დანაშაულს ეხებოდა, ამასთან დაკავშირებით აუცილებლად მექნება შეკითხვები და მოვისმენ უკვე თქვენს პასუხს რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ 20:30-ში რეკლამის დროა. რეკლამის შემდეგ 20:30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ჩვენ შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი პასუხობს, საუბრობთ თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე პროცესებზე და პროცესებზე. ქალბატონო თინა, უნდა კითხოთ, ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ხმაურიანი საკითხი იყო, რა გამოიკვეთა გამოძიების შედეგად, რომელიც ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გაეროს მისიის მონაწილე ჯარისკაცების მიერ სავარაუდოდ ჩადენილ სექსუალურ ძალადობას გულისხმობს. რა პასუხები მიიღეთ და რა ეტაპზეა და თუ მიმდინარეობს გამოძიება? ჩვენ დავასრულეთ საქართველოსში მოკლევა მთლიანად, უკვე კარგახანია 2 თვის წინ ჩვენ პრაქტიკულად დავხურეთ ყველაფერი, ყველა საქმე, დაკითხული აბსოლუტურად ყველა, ვინც რაიმე ინფორმაციის მატარებელი შეიძლება და ყოფილიყო ამ თემაზე. შევისწავლეთ ყველა დოკუმენტი, არ ვიცი დაწყებული იქ მოგეხსენებათ, რომ სხვადასხვა დაავადებების პრობლემა არსებობს და ამიტომ სამხედრო მოსამსახურეები რეგულარულად იღებენ სპეციალურ წამლებს და ამ წამლების გაცემის განრიგებიდან და გრაფიკებიდან და დაწყებული დამთავრებული დროშის გადაბარების ცერემონიალით ჩვენ მე პირადად გახლდით ბრიუსელში სპეციალურად ამ საქმისთვის, შევხვდით როგორც სარდლობას, ევროკავშირის სარდლობას, ასევე ქონდა კომუნიკაცია საფრანგეთთან, ვინაიდან ფრანგების დროშის ქვეშ იყვნენ ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები მოგეხსენებათ ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში. ჩვენ სრული თანამშრომლობა მივიღეთ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირის მისიას მათი მხრიდან, როგორც სამხედროების, ასევე სამოქალაქო ოფისის მხრიდან, როგორც ცენტრალურ აფრიკაში, ასევე ბრიუსელის ოფისიდან. ჩვენ ხელი მიგვიწვდებოდა და დაშვება მოგცეს აბსოლუტური არქივებთან, რომელიც იმ პერიოდის დროს იქმნებოდა. მე, რა თქმა უნდა, არ მინდა ხეთ ჩემი მხრიდან ცოტა არასწორი იქნება, თუმცა ამ წუთას ზუსტად ვიცი, პრაქტიკულად უკვე ზუსტად ვიცი შედეგი ამ გამოძიების, მაგრამ მაინც არასწორი იქნება, სანამ ჯგუფი ცენტრალური აფრიკიდან არ დაბრუნებულა, რომ რაღაცა საბოლოო გადაწყვეტილება გითხრათ და საბოლოო შედეგი გითხრათ, მაგრამ მე ჩემი ამოცანა, მე მაშინ მევთქვი იმ დღეებში, რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრის თავი ამოცანა არის დაიცვას საკუთარი სამხედრო მოსამსახურეების პრესტიჟი და სახელი, ოღონდ იმავდროულად ამ პრესტიჟის და სახელის დაცვა არ ნიშნავს იმას, რომ სავარაუდო დანაშაულის შემთხვევაში გაამართლო. თუ დანაშაული ჩადენილია, რა თქმა უნდა, უმკაცრესად უნდა აგონ პასუხი იმ ადამიანებს, ვინც ეს ჩაიდეს, მაგრამ მე დღეს
შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიამაყოთ ქართული ჯარით. თქვენ საუბრობდით, რომ ზოგადად ცნობილია ეს ფაქტი, რომ ეს გოგონები, რომლებიც ამ სექსუალურ ძალადობაზე საუბრობენ, აღნიშნავენ, რომ ეს მოხდა 22 ნოემბერს. იქ რამოდენიმე ჩვენება არის, ორ ჩვენებაში თარიღები მითითებულია, ერთში არ არის მითითებული, თუმცა დანარჩენი დოკუმენტაციით გინდება, რომ იმავე პერიოდებზეა საუბარი, ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე შემილია ერთადერთი ერთადერთი ფრაზა შემილია ამწოთას თქვა, ქართული ჯარი ოფიციალურად იქ აღარ იმყოფებოდა, ეს შემილია გითხრათ სრული პასუხისმგებლობით. სწორედ ამიტომ შევისწავლეთ ყოველ სამხედრო მოსამსახურის საქმე ინდივიდუალურად და ცალ-ცალკე, აი მათ შორის სწორედ იმ წამლების გაცემის თარიღებით, იმიტომ რომ ყველაზე კარგად იქ ჩანს რეალურად იქ ადამიანი არის თუ აღარ არის, ან ამ წამალს იღებს ან აღარ იღებს, ისევე როგორც იარაღის ჩაბარების, რა ვიცი, თეთრეულის ჩაბარების, იმიტომ რომ დატოვეს ყაზარმები ჩვენმა სამხედროებმა, ხო, ნახო უამრავი დეტალია, რომელიც ასე დროს ფაქტობრივ გარემოებების დადგენაში გეხმარება. არ იყო იქ ქართული ჯარი ამ რიცხვებში, რომელიც მითითებულია ჩვენებებში. ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით. ჩვენი ჯგუფი მზად არის, აცრები ჩატარებულია, დასრულებულია მთელი პროცედურა, ნებისმიერ დღეს მათ შეუძლიათ გაემგზავრონ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში. ჩვენ ველოდებით ჯერ კიდევ, მოთმინებით ველოდებით ცენტრალური აფრიკიდან, ცენტრალური აფრიკის ხელისუფლებიდან იმ სპეციალური წარმომადგენლის დანიშნვას, რომელიც უნდა დაეხმაროს ჩვენებს, ჩვენ საგამოძიებო ჯგუფს ამ პროცედურების წარმართვაში, თუმცა იმის მიუხედავად, შემდეგ სხვა საკითხებზე გადავიდეთ. ჩვენ ვითხოვთ ერთადერთ რამეს, რომ მოგცენ თავდაცვის მინისტრი, შესაბამისად ზრუნავთ ჯარის რეპუტაციაზე და შესაძლოა თქვა, თუნდაც იგივე მაყურებელმა ან სხვა ქვეყნის რომელიმე მოქალაქემ ეჭვის თვალი შეხედა. მე ზუსტად ეს ვთქვი წეღან, რა უნდა მოხდეს, ანუ როგორ უნდა დაამტკიცოთ ეს, რომ ქართული ჯარი არის? მე ზუსტად ეს ვთქვი წეღან, ამიტომ ვთხოვეთ, რომ წეანდება დამამთავრებინ, ეს თქო, რომ ჩემი ამოცანა არ არის ხელი დავაფარო დამნაშავეს. ქართული ჯარის პრესტიჟის გადარჩენა და შესაბამისად ქართული სახელმწიფოს პრესტიჟის გადარჩენა სწორედ იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ჯარის უდანაშაულობა დავამტკიცოთ, სადაც ისინი უდანაშაულოები არიან და მაგალითად პირველ ინფორმაციაში, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ გავრცელდა, ჩვენ ძალიან სწრაფად მოვახდინეთ, მოახერხეთ ეს, რომ დაგვემტკიცებინა მათი უდანაშაულობა, იმიტომ რომ იმდენად დიდი იყო კალენდარული აცდენა ჩადენილ დანაშაულსა და ჩვენი სამხედროების ცენტრალურ აფრიკაში საერთოდ არ ყოფნა შორის, ანუ მაშინ საერთოდ არ იმყოფებოდა ჯერ ჩვენი კონტინგენტი ცენტრალურ აფრიკაში, რომ ეს ძალიან მარტივად დავსრულოთ. ამჯერად პერიოდი ემთხვევა, ოღონდ კალენდარი ისევ არ ემთხვევა. ეხლა ეს კალენდარი რო დავამტკიცოთ, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე დღეზე ვსაუბრობთ. ამისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ პროცედურების ჩატარება, რაც ჩავდო. რას ვითხოვთ ჩვენ? ჩვენ ვითხოვთ წდომას მსხვერპლთან. იმიტომ რომ ჩვენ გჭირდება, ჩვენ რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს აი ამხელა აბზაცი რეალურად სამი გოგონას ჩვენებიდან, რომელიც ამბობს, რომ იქ იყვნენ ოფიცრები, რომლებიც მათთვის გაუგებარ ენაზე საუბრობდნენ და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ევროკავშირის მისიის შეერაღებულ ძალებზე, ანუ მრავალ ეროვან კონტინგენტზე, იქ ხა მე არ მინდა ქვეყნების დასახელება, იგივე არ მინდა დამემართოს, რაც გაეროს დაემართა თავის დროზე საქართველოს დასახელებით, ამიტომ არც ერთს არ ვიტყვი ბუნებრივია, მაგრამ იქ ძალიან ბევრი ქვეყნის სამხედრო მოსამსახურე იყო ფრანგების გარდა, ანუ ფრანგული მათი მშობლიური ენაა და გასაგებია, რომ ფრანგებზე არ საუბრობენ, იმიტომ ამბობენ, რომ გაუგებარ ენაზე საუბრობენ, მაგრამ ფრანგების გარდა იქ იყო ძალიან ბევრი ქვეყნის კონტინგენტი. ეხა ეს არის რაც აქ წერია, ფაქტობრივი გარემოება. მეორე ფაქტობრივი გარემოება წერია ლოკაცია, ანუ რომელ გამშვე პუნქტზე მოხდა და დიახ, ქართული სამხედროები იდგნენ იმ ლოკაციაზე, ქართული სამხედროები იდგნენ იმ ჩეკპოინტებზე, ოღონდ მესამე გარემოება, რომელიც წერია, ეს არის თარიღები და იმ თარიღებს ჩვენ იქ უკვე აღარ ვიყავით, ჩვენ დროშა გადაბარებული ქონდა და წასული ვიყავით. ეხლა რომელიმე სამხედრო მოსამსახურე ეს ისიც როგორი თეოლოდაშობას ვაკეთებ მე, ხა რომ ცენტრალურ აფრიკაში რაღაცის გამო უკან დაბრუნდა თავის, ეს წარმოუდგენელი ამბავია, მაგრამ მე იურისტი ვარ, გარდა იმისა, რომ თავდაცვის მინისტრი ვარ და იურისპრუდენციაში სისხლის სამართლის დანაშაულის დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა დეტალი იყოს სკიცებულებით გამაგრებული. რაიმე დოკუმენტი რომ შევქმნათ, ჩვენ გვჭირდება მსხვერპლთან წდომა, ჩვენ გვჭირდება მათი დაკითხვა, ჩვენ გვჭირდება, ჩვენ მიგვაქვს ფოტო ალბომი ჩვენი სამხედრო მოსამსახურეების, ჩვენ რა თქმა უნდა მოვითხოვთ იდენტიფიცირებას და იდენტიფიცირების შედეგად ჩვენ ვერ მოგვატყუებენ. ანუ ეს ასე ვერ იქნება, რომ იმიტომ რომ ეს კითხვა ერთხელ დამისვას და მინდა რომ თქვენი მაყურებლისთვის განმარტო, რომ რა ნებისმიერ ზაადებს უნდა იტყვისო, რომ ესენი იყვნენ. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომელ რიცხვში, რომელ საათზე, რომელი სამხედრო მოსამსახურე რომელ ჩეკპოინტზე იდგა, რომელი რაც არიციან მათ ბუნებრივია, ამიტომ ესე არ იქნება, რომ ხა ნებისმიერ ზაადებს ეს დოკუმენტალურად, ეს ევროკავშირის მისია, ეს ქართული ჯარი
არის, სადაც ყველაფერი ძალიან მოწესრიგებულია, ყველაფერი დოკუმენტირებულია და ეს ესე ქაუტურად არ ხდება, რომ ხო ვისაც სად უნდა, მაშინ დადგება და ავტომატს დაიჭერს, ხო? ამიტომ ადვილია ამ ამბავზე ჭეშმარიტების დადგენა. რთული გახდა ამდენ თვის განმავლობაში ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკიდან მიღება იმ ადამიანის დანიშნა, იმ ადამიანის, რომელიც ჩვენს საგამოძიებო ჯგუფთან ითანამშრომლებს. თუმცა ახლა ბოლო მონაცემით ჩვენი ელჩი ადისაბებში, რომელიც ფარავს ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკას და მე ვახოსაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო თავდაუზოგავი შრომისთვის, ის უკვე რამდენჯერმე იყო ჩასული სწორედ იმიტომ, რომ ცდილობს რომ მიიღოს ეს ძალიან უცნაური თანამშრომლობა მათ მხრიდან. ხო, ნუ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვაპირებთ უკან დახევას და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიმეორებ იმას, რაც თქვი რამოდენიმე თვის წინ, რომ აი რაც არ მე რო დამჭერდა ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ჩასვლა პირადად მე, მე ჩავალ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში და ჩვენი სამხედროების სიმართლეს დავამტკიცე. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ასევე იმ ბიჭებისთვის, იმიტომ რომ მათ უნდა იცოდნენ, რომ მინისტრი და შესაბამისად მათი ქვეყნის ხელისუფლება მათ გვერდში დადგება ყოველთვის, როდესაც ამის საჭიროება იქნება და არავის არ მისცემს უფლებას მათი დაჩაგვრის. ქალბატონო თინა, ბევრი ვისაუბრეთ წარმატებებზე, მაინტერესებს პრობლემები, გამოწვევები, რომელიც დღეს ქართულ ჯარში და თავდაცვის სამინისტროში არსებობს. კი, ბევრი პრობლემაა ძალიან თავდაცვის სამინისტროში, ქართულ ჯარში, რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია რომ სხვანაირად იყოს, მათ შორის წეღან ბიუჯეტი ვახსენეთ და რა თქმა უნდა, ფინანსური რესურსები არის ერთ-ერთი გამოწვევა მნიშვნელოვანი იმ ფონზე, რაც დღეს ხდება მსოფლიოში, ევროპაში განსაკუთრებით, იმ რეალობის გათვალისწინებით, რაზეც საუბრობს ნატოს გენერალური მდივანი პრაქტიკულად უკვე ყოველდღიურად, რაზეც საუბრობს ევროკავშირის უსაფრთხოების კომიტეტი, რაზეც საუბრობენ სხვადასხვა ქვეყნების ლიდერები, რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხი გარკვეულწილად არ ადეკვატურია, თუმცა ადეკვატური და შესაბამისი არის იმ რეალობის, რომელიც ქვეყანაში. ამასობაში, რა თქმა უნდა, პრობლემები არის სხვა ფაქტორებით, სუბიექტური ფაქტორებითაც გამოწვეული, მათ შორის იმით ხო წაღან ვამბობდი, ყველაზე ისეთი ადვილი ხომ, მარტივი მაგალითები იყო ის ორი განსაკუთრებით, რაც მოვიყვანეთ. აი რა უნდა და ხა ჰაუტვახტის გაუქმებას, მაგრამ აი ეს რაღაცა საბჭოთა გადმონაშთები, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს და ცოცხალია, ფრაგმენტულად, მცირე დოზით, მაგრამ არსებობს, არსებობდა და ალბათ ეხლაც არის, სადაც ჯერ კიდევ ვერ მივედი, სადაც ვერ მივაკვლიეთ, ვერ აღმოფხარდ. ჩვენ სრულად ახალი მაგალითად სადისციპლინო წესდება დავამტკიცეთ სულ რამოდენიმე თვის წინ და თქვენ რო ნახოთ უბრალოდ ზომა რო ნახოთ იმისი რაც იყო მანამდე და რაც მივიღეთ დღეს. აი ამხელა ტომი იყო ძველი სადისციპლინო წესდება და დღევანდელია 17 გვერდი. უცბად აღარ გჭირდება ჩიგძაკთ ხო, იმიტომ რომ ისეთი არადეკვატ ყველაფერი ეწერა შიგ რაც აი 70 წლის განმავლობაში იმ რეპრესიული სახელმწიფოს პირობებში ასე დოკუმენტებში ჩდებოდა ხოლმე. ერთ-ერთი გამოწვევა, რა თქმა უნდა, არის სუიციდის შემთხვევები ჯარში, რომელიც მე არ ვიცი, რატო არ ლაპარაკობდნენ ამაზე, მე არ ვეკუთვნი იმ ადამიანებს, რომელიც თვალებს დახუჭავს პრობლემაზე, ან შეეცდება მოატყუოს საზოგადოებას, იმიტომ რომ ეს ზუსტად ის თემაა, სადაც საზოგადოებრივი დისკუსიის არსებობის პირობებში და საზოგადოების ხარდაჭერის პირობებში ჩვენ ყველაზე უფრო ეფექტურ შედეგს შეგვიძლია მივაღწიოთ. სუიციდის მიზეზები. კი, რამოდენიმე არის ძირითადად თამაში, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით და აი ეს არმიკარდის პროექტი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. მე სადისციპლინო კოდექსი ვახსენე წაღან და ჩვენ გავამკაცრეთ მიდგომა პირდაპირ ირიცხება შეერაღებული ძალებიდან ნებისმიერ სამხედრო მოსამსახურე, რომელსაც დაუმტკიცდება, რომ ის თამაშობს, მაგრამ გაგვაკრიტიკეს ჩვენ მაშინ ამას როგორ გააკეთებთო? ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ვმუშაობთ და ეს არ არის რაღაცა ვირტუალური და თეორიული მუქარა, რომ ჩავწერეთ და ხა მე უნდა ვილაპარაკო ტელევიზორში, აი ნახეთ რა კარგი რამე მოვიგონი. არა. აი არმიკარდის ერთ-ერთი ფუნქცია ესეც იქნება, რომ მას აქვს შეზღუდვა აბსოლუტურად ყველა ინტერნეტ თამაშზე და კაზინოში. ანუ ამ ბაზათით ეს არ ნიშნავს, რომ მათ სამხედრო მოსამსახურეს თუ მაინც და მაინც ესე დაუოკებელი სურვილი აქვს, სხვა ბარათი ვერ ექნება და სხვა ბანკში ვერ გახსნის ანგარიშ, ალბათ გახსნის, მაგრამ ეს არის მის სახელფასო ბარათი, ანუ ძირითადი შემოსავლის წყარო და ამ ბარათზე მას ექნება შეზღუდვა და ის ვეღარ ითამაშებს. კიდევ ერთხელ მოფ, ეს არ არის 100%-იანი დაზღვევა, მაგრამ ეს არის მნიშვნელოვანი დაზღვევა, რომელიც ჩვენ მნიშვნელოვანწილად დაგვეხმარება. თამაში არ არის
ეს არ არის ამბავი, რომლის გამოც ვინმე უნდა გავკითხოთ და ახლა ვიძახოთ უი რა ცოდათ არის საქმე. ამ ყველაფერს თავისი მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა, და ის სოციალური ფონი, რომელიც ქვეყანაში შექმნილი, ბუნებრივია, ამისგან აცდენილი არც ქართული ჯარი არ არის. ადამიანები ეძებენ შველას და ხანდახან, როდესაც ეძებენ შველას, ну აი ასეთი ტიპის შველას პოულობენ, ანუ ფიქრობენ, რომ იპოვიან, ფიქრობენ, რომ მოიგებენ რაღაცას, რაც მათ ცხოვრებას შეუმსუბუქებს. ჩვენ ყველა ერთად უნდა, ეს რა თქმა უნდა, მხოლოდ ჯარს არ ეხება, ყველას ეხება, ჩვენ თელ საზოგადოებას ეხება და მე როდესაც დღეს ვთქვი, რომ ქართული ჯარი, ქართული სახელმწიფოს ადეკვატურია, ზუსტად ამასაც გულისხმობდი სხვა ამბებთან ერთად, რომ თქვენ შეგიძლიათ იფიქროთ პრობლემებზე, რომელიც აქვს ქართულ საზოგადოებას და ეს ავტომატურად გადაიტანოთ ქართულ ჯარზე, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ბიჭები, ეს გოგონები იმავე ოჯახებში იზრდებიან, სადაც მე და თქვენ, იმავე საზოგადოების წევრები არიან და იმავე ტკივილს და პრობლემებს ატარებთ. გასაგებია, ქალბატონო, თინა საკმაოდ ცოტა დრო რჩება, იმიტომ რომ რამდენიმე და ძირითადი შეკითხვები და ძირითადი საკითხები მოვასწრო. ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა უკვე შეერთება ვარშავის სამიტს, ბუნებრივია, თქვენ ამბობთ, რომ არ უნდა შეიქმნას გადაჭარბებული მოლოდინი. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ თავდაცვის მინისტრს? კი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი სამიზნე ჩვენი მოწინააღმდეგის. ყველაზე მთავარი სამიზნე გააღვიოს არაადეკვატური მოლოდინები და შემდეგ 9 ივლისს პრესკონფერენციაზე მივიღოთ პრორუსული ძალებისგან, რომლებიც სოკოებივით გამრავლდა ჩვენს ქვეყანაში, იქნებიან ეს ეგრეთ წოდებული არასამთავრობოები, პოლიტიკური პარტიები, მედიასა აგენტოები, თუ რა ვიცი, ათასნაირი ფორმით გვხვდება სხვადასხვა სივრცეში და იძახონ, რომ აი ნატო კარგია, ოღონ თქვენთვის არა. და არასოდეს ნატოს კარები საქართველოსთვის არ გაიღება. ეს რაღაცა ძალიან პოპულარულ ფრაზად იქცა დღეს საქართველოში. ეს არის მთავარი სამიზნე ჩვენი მოწინააღმდეგის. მე არ ვფიქრობ, მე ვიცი ზუსტად ის, რაც წერია დოკუმენტებში, ის რაზეც საუბრობენ ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერები, ის რაც ხდება ნატოს მინისტერიალებზე. თუმცა ამ დროინდელ ფაქტები არ გვაქვს. მე ვიცი, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. მონტენეგროს მიწვევა დეკემბერში ნატოში წევრობისთვის არის საუკეთესო დასტური იმისი, რომ ღია კარის პოლიტიკა და არავის ნატოს კარი არ ჩაუკეტავს, მიუხედავად იმ პროპაგანდისტული მანქანის აქტიური მუშაობისა, რომ აი მორჩა ალბანეთით დაიხურა ყველაფერი და მეტი არ იქნება, აღმოჩნდა, რომ ტყუილი იყო, გაიღო ეს კარები კიდევ ერთხელ მონტენეგროსთვის დეკემბერში და ჩვენ ყველა დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ივლისში გახდება მონტენეგრო უკვე ნატოს წევრი. იმავე მინისტერიალზე, მინისტერიალიდან გამოსული საგარეო საქმეთა მინისტრების უდიდეს მომრავლესო პრინციპში ყველამ, ვისაც ინტერვიუ ჩამოართეს, თქვა, რომ შემდეგი საქართველოა, შემდეგი გაჩერება საქართველოა, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ეს იყო ფრაზა, რომელიც ჩვენ მივიღეთ. დეკემბრის მინისტერიალის ტექსტი, რომლის ნიველირებასაც ცდილობენ ჩვენი ოპონენტები, სრულიად ცალსახად ამბობს ზუსტად იმას, რასაც ჩვენ ვითხოვდით, რომ მაპი არის პოლიტიკური გადაწყვეტილების პროცესის ნაწილი. პოლიტიკური გადაწყვეტილების პროცესის ნაწილი. საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი და ყველა მექანიზმი ნატოს წევრობისთვის მოსამზადებლად. ნატოს წევრობისთვის მოსამზადებლად ჩვენ ცალსახად მივიღეთ დეკემბრის მინისტერიალის გადაწყვეტილებაში ტექსტი, რომელიც ამბობს, რომ წევრობისთვის მოსამზადებლად სწორედ ის ინსტრუმენტები გვაქვს ჩვენ, რომელიც უნდა გქონდეს და არა მაპი. მაპი არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. მე ძალიან ხშირად ვამბობ, რომ მაპი არის საქართველოს წარსული. და როდესაც ამას ვამბობ, იმიტომ კი არ ვამბობ, როგორც ზოგიერთი ჩემი ოპონენტი ამბობს, რომ ეხა თავდაცვის მინისტრი თავს იზღვევსო. არა, ესეა. ციგნი უნდა წავიკითხოთ, ქაღალდი უნდა წავიკითხოთ და ყოველას გვეცოდინება ამ შემთხვევაში სწორედ მათ ველაპარაკები, რომ ვიყოთ პატიოსანი საკუთარ ქვეყანასთან. არც ერთ ქვეყანას, ამას ვამბობ სრული პასუხისგებლობით, არც ერთ ქვეყანას, რომელიც ნატოს წევრი გახდა სოციალისტური ბანაკის გაქრობის შემდეგ, არ ქონია არაფერი იმისი მსგავსიც კი, რაც მაგალითად 19 მაისს იქნება საქართველოში. 19 მაისს ჩვენ გვექნება JTEC-ის პირველი გამოშვების ღონისძიება, რომელზეც რა თქმა უნდა მედია დაპატიჟებული ბრძანდებით. არაფერი მიმსგავსებულიც კი არც ერთ ქვეყანაში არასოდეს არ ყოფილა. და ეს სია ძალიან გრძელია, ახლა მე ამას აღარ გავაგრძელებ. ამიტომ ჩვენი ამოცანა რა არის? ვარშავაში რას ელოდება თავდაცვის მინისტრი? მე ვარშავიდან ველოდები, რომ ის წინადადებების პაკეტი, რომელიც მე თებერვლის თავდაცვის მინისტერიალზე წარმოადგინა, რომელიც ერთადერთი ამოცანის მატარებელია, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა იყოს გაცილებით უფრო ფართო, იყოს უფრო მეტი ინსტრუმენტით დატვირთული, იყოს უფრო მეტი შესაძლებლობების მატარებელი შეჩერების პოლიტიკის ეფექტურობისთვის, იყოს რეალიზებული ვარშავაში.
ამ წინადადებებზე მიმდინარეობს მუშაობა, ჩვენ ამ წუთას თითქმის 90%-ზე მწვანე შოკი გვაქვს და დასტური გვაქვს ნატოდან. ამ პროცესს ვაგრძელებთ, მე ამაღამ ბუდაპეშტში მივდივარ, ჩამოვედი სულ რამოდენიმე დღის წინ სლოვაკეთიდან, მანამდე ვენაში ვიყავი, სადაც ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მინისტრებთან ერთად ერთ-ერთ ღონისძიებაში მონაწილეობდი და იქ ძალიან ბევრი ასეთი ორმხრივი შეხვედრის შესაძლებლობა იყო. შემდეგ ვაშინგტონში მივაგზავნე, პრაქტიკულად მთელი ორი თვე არ ვიქნები საქართველოს, ზუსტად იმიტომ, რომ ყველა წინადადება, რომელიც ჩვენ დავინახეთ ხეთ როგორც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდის რეალური შესაძლებლობა და შეკავების ძალის გაძლიერების რეალური შესაძლებლობა იყოს სახეში. 11 მაისს ჩვენ ვიწყებთ სრულიად უპრეცედენტო სწავლებას საქართველოში. ასეთი რამ საქართველოში არ ყოფილა. ეს ძალიან დიდი შრომის შედეგია ამ ერთ წლის განმავლობაში, ძალიან ბევრი მსჯელობის და ძალიან ბევრი დრო, ძალიან ცოტა გვაქვს, დაახლოებით 2 წუთი და მე მაინტერესებს, ვინ წარადგენს საქართველოს ვარშავის სამიზე. იქნება ეს თინახი და შელი თუ შესაძლოა თქვენ ჩართული იყოთ ამ დროისთვის? საქართველოს ვარშავის სამიზე არ წარადგენს თინახი და შელი, საქართველოს ვარშავის სამიზე წარადგენს ქვეყნის მეთაური. მე არ ვიცი ხამ თუ საშემელია გითხრათ დელეგაციის ხელმძღვანელი ვინ იქნება, მე ვიქნები საქართველოს თავდაცვის მინისტრი ვარშავის სამიზე, შემიძლია გითხრათ. ყოველ შემთხვევაში ამ წუთის მდგომარეობით სრული პასუხის მიღებულობთ. რაც შეეხება არჩევნებს, ქალბატონებთან საარჩევნო კამპანიის დაწყების შემდეგ საინტერესოა რა სიტყვით იგივე ამ მრჩეველს, ხომ? ვთქვათ, რა მიმართულებით დაუშვა შეცდომები საქართველოს ხელისუფლებამ და რა იქნება მაგალითად თინახი და შელის თავარი სათქმელი წინა საარჩევნო პერიოდში? მოდით ამისთვის საარჩევნო კამპანიას დაველოდოთ. ამისთვის საარჩევნო კამპანიას დაველოდოთ. მე ვფიქრობ, რომ ქართულმა ოცნებამ, კოალიცია ქართულმა ოცნებამ ერთ-ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი აგური, რომელიც ქვეყნის დემოკრატიული განვითარების გზაზე დადო, იყო სწორედ პარტია ქართული ოცნება და პარტია რესპუბლიკელების დღევანდელი მდგომარეობა. აი ეს კოალიციური რეჟიმი, რომელიც ჩვენ შევინარჩუნეთ მთავრობაში, უმრავლესობის რეჟიმი, რომელიც სამთავრობო კოალიციის არსებობის უზრუნველყოფია პარლამენტში და ამასობაში კონკურენცია. ეს არის ევროპული კოალიცია. ეს არის იმ ტიპის კოალიცია, როგორიც ევროპის ყველა ქვეყანაში, ყველა არჩევნების შემდეგ პარტნიორულ კონკურენტული თანამშრომლობა. პარტნიორობა იქ, სადაც ჩვენი პოზიციები მთლიანად ემთხვევა ერთმანეთს, მე ნებისმიერ ღონისძიებაზე, რომელზეც მივდივარ, თავდაცვის მინისტრი, რომელიც არის იმ კაბინეტის წევრი, რომლის ხელმძღვანელიც არის გიორგი კვირიკაშვილი. ყველა განცხადება, რომელსაც მე ვაკეთებ, ყველა პოზიცია, რომელსაც მე ვაფიქსირებ, ყველა დოკუმენტი, რომელსაც მე იქ წარვადგენ, რა თქმა უნდა, ეს არის ტექნიკურად ვინ წერს ეს თალკე საკითხია, მაგრამ ეს არის ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მთავრობის პოზიციის გამომხატველი. ეს არის პარტნიორობა. თუმცა არის საკითხები, სადაც ჩვენ განსხვავებული აზრები გვაქვს დარჩენას თავდაცვის მინისტრის პოსტზე, ალბათ უნდა. მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ, რომ მე არ ვიცი, როგორი იქნება ჩემი ცხოვრება 5 წლის შემდეგ, 10 წლის შემდეგ. რამდენიმე თვის შემდეგ. რამდენიმე თვის შემდეგ მე არ ვიცი, რამდენი წელი ვიქნები საჯარო პოლიტიკაში, მაგრამ ვიცი ერთი რამე ზუსტად და ძალიან ბევრი რამე მიკეთები აქამდე, სანამ თავდაცვის მინისტრი გავხდებოდი, მე საზოგადოებას არ გაუცნივა, როგორც თავდაცვის მინისტრი დამეთანხმებით. მაგრამ ერთი რამე ვიცი ზუსტად, რომ ამაზე უფრო მნიშვნელოვანი, ამაზე უფრო საპატივცემულო სამსახური მე არასოდეს არ მექნება. ამაზე უფრო მნიშვნელოვან საქმეს მე ვერასოდეს ვერ მომემსახურები, როდესაც დგახარ ქართველი სამხედრო მოსამსახურეების წინაშე და გაქვს განცდა, რომ ამ ბიჭებზე და გოგონებზე მზრუნველობა გეკისრება, მათ ბედზე აგებ პასუხს, მათი ცხოვრების გაუმჯობესებისთვის მუშაობ, მე არ ვიცი ამაზე უფრო მნიშვნელოვანი სამსახური. დიახ, მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ქართულ პოლიტიკაში და ქართული სახელმწიფოებრიობის მშენებლობაში ეს მიდგომები და დამოკიდებულებები არ დაიკარგოს. მე თუ მექნება შესაძლებლობა, რომ არჩევნების შემდეგ გავაგზავნო ამ თანამდებობაზე ყოფნა, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით გავაკეთებ ამას. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ წუთის მდგომარეობით და ზუსტად ვიცი, რომ რამდენი წელიც არ უნდა ვიცხოვრო, ეს ასე დარჩება. ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სამსახური, რაც მე ოდესმე მქონია. ანუ შესაძლოა ეს ერთნიშნულოვნად გადაწყვეტილება, ვთქვათ, არ უკავშირდება თქვენს მიერ, ვთქვათ, საარჩევნო პერიოდში, როგორც ჩანს თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ამ ეტაპზე ერთნიშნულოვნად გადაწყვეტილი არ გაქვთ? არა, მე ერთნიშნულოვნად გადაწყვეტილი მაქვს ის, რომ მე ვარ პოლიტიკური მინისტრი, მე არა ვარ ტექნიკური მინისტრი, როგორებიც მთავრობაში ხანდახან არიან ხოლმე. ამიტომ ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს არჩევნებზე, მას ჭირდება თუ არა პირველ რიგში კოალიციური მთავრობა, თუ მას ჭირდება ერთპარტიული მთავრობა.
ეს იქნება პირველი გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს ჩვენმა ამომრჩეველმა და ჩვენმა საზოგადოებამ და შესაბამისად უნდა გადაწყვეტილებას და თქვათ გადაწყვეტს, რომ საჭირო არის კოალიციური მთავრობა. ეს როგორც ცივილიზებული კოალიციური გადაწყვეტილების და პარტიის წარმომადგენლები თუ იქნებით, თუ რა თქმა უნდა გადაილახა ბარიერი და ასე შემდეგ ყველაფერი განმარტა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბარიერის პრობლემა არ იქნება, აქ საკითხი დგას იმაში, რამდენად დადგება კოალიციური შექმნაზე რამდენად იქნებით თანახმად. ჩვენ არ წავედით კოალიციიდან, იმიტომ დღეს წინასაარჩევნოდ ქართული საზოგადოებისთვის მაინც და მაინც შეიძლება ბოლომდე გასაგები არ არის რა ხდება. ხო, იმიტომ რომ პირველი შემთხვევაა, პირველად გას ქართული საზოგადოება ამ ვითარების წინაშე, როდესაც არსებობენ ოპოზიციური პარტიები, არსებობს სახელმწიფო პარტია და შემდეგ არსებობს კიდევ პარტია, რომელიც კოალიციის პარტნიორია, რომელიც ამბობს, რომ ის არ არის ოპოზიციაში, მაგრამ კონკურენტულ რეჟიმში შეეცდება დაამტკიცოს, რომ გარკვეულ საკითხებზე მას უფრო სწორი ხედვები აქვს და უფრო სწორ გზაზე გაიყვანს ქვეყანას, ვიდრე ვთქვათ ის პოლიტიკა, რომელიც ამ წუთას ხორციელდება, ხო? ამიტომ ძალიან მარტივი იყო ამ გადაწყვეტილების მიღება წახვალ ოპოზიციაში. ჩვენ პარლამენტში ამ წუთას ისეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ შლიდით მთავრობას და ქვეყანაში იყო პოლიტიკური კრიზისი. უპასუხისმგებლო პოლიტიკური პარტია, რომელიც მხოლოდ იმაზე ზრუნავს, რომ საკუთარი საარჩევნო კამპანია ააწყოს უფრო ეფექტურად, უფრო მარტივად, ყველაზე კარგად რომ იცი ისე, ამას გააკეთებდა. ჩვენ ეს არ გავაკეთეთ. ჩვენ პატივს ვცემთ ჩვენი მოსახლეობის არჩევანს, ჩვენი მოსახლეობის გადაწყვეტილებებს. ამიტომ არჩევნების შედეგები გვაჩვენებს, სად იქნება რესპუბლიკური პარტია, სად იქნება პარტია ქართული ოცნება და როგორი იქნება, დიახ, როგორი იქნება ამომრჩევლის მიერ მიღებული გადაწყვეტილების შესაბამისად, შემდეგ უკვე პარტიათა შორის მოლაპარაკებების რეჟიმი. და საკმაოდ დიდი ხანია დრო რაც ამოიწრო, მაგრამ ძალიან მოკლედ მიპასუხოთ, 26 მაისს აღლუმი იქნება თუ არა? აღლუმი პირობით ისეთი როგორიც გვესმის ჩვენ არ იქნება. როგორი იქნება? მაგრამ 26 მაისი იქნება სამხედრო კომპონენტი პრაქტიკულად სრულად. ეს იქნება ფიცის დადება, სწორედ აი იმ ახალგაზრდების მიერ, რომლებიც თავისინებით მოდიან ქართულ ჯარში და რომლებიც ამთავრებენ სწორედ 25-ში იმ პროგრამას, რომელიც შემდეგაც უკვე შეერაღებულ ძალებში სხვადასხვა ქვედანაყოფებში გადანაწილდებიან. ჩვენ გვექნება ფიცის დადების ახალი კომპონენტები საქართველოს 5 სხვადასხვა ქალაქიდან ჩართვით და მე ვფიქრობ, რომ ორი ძალიან საინტერესო დღე ელოდება საქართველოს, 26 მაისი და შემდეგ 27 მაისი, როდესაც თავდაცვის სამინისტრო უკვე ძველი ჰიპოდრომის ტერიტორიაზე მთელ ქართულ საზოგადოებას შესთავაზებს ძალიან საინტერესო ღონისძიებებს მთელი დღის განმავლობაში, იმისაც რომ გაერთონ და აი ეს ერთობა ჯარსა და საზოგადოებას შორის შედგეს ყველაზე უფრო საინტერესო ფორმით, მათ შორის პატარა ბავშვებიდან დაწყებული ზრდასრულებით დამთავრებული, ისევ რომ ყველას გელოდებით 26-ში, რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობის 25 წლისთავის აღნიშვნაზე და 27-ში ძველი ჰიპოდრომზე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. 20-30 შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი თინახი და შელიპას ხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ ტურისტების გაზრდილი რაოდენობა, ქართული ტურიზმის დღევანდელი მდგომარეობა, პრობლემები და ტურიზმის ადმინისტრაციის პასუხები შეკითხვებზე 20-30-ში დაგველოდეთ.